საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ 2008 წლის აგვისტოს ომის მეოთხე წლის თავთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა. 4 წლის წინ 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთის შეერაღებული ძალები შემოიჭრნენ საქართველოს ტერიტორიაზე და საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებული ნორმებისა და პრინციპების უხეში დარღვევით განახორციელეს პირდაპირი სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ. 2008 წლის 12 აგვისტოს ხელი მოეწერა შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. რუსეთის ფედერაცია კვლავაც არასრულებს ამ შეთანხმებით აღებულ ვალდებულებას შეერაღებული ძალების ომამდელ პოზიციებზე დაბრუნების შესახებ. 2008 წლის ომიდან 4 წლის თავზე ჩვენი მიზანი არის არა საქართველოს ტერიტორიაზე ახალი გაყინული კონფლიქტის შექმნა, არამედ ამ კონფლიქტის მშვიდობიანად გადაჭრა. სამართლიანობა უნდა აღდგეს. ჩვენი ქვეყნის საზღვრებში მცხოვრობ ყოველ ადამიანს უნდა შესწევდეს უნარი ღირსეულად და შიშის გარეშე განავითაროს საკუთარი პოტენციალი. ისარგებლოს ქვეყნის წინსვლით. ომიდან 4 წლის თავზე საქართველოს მიზნად რჩება თავისი განსაკუთრებული წვლილი შეტანა საერთაშორისო უსაფრთხოების დამტკიცებაში, როგორც რეგიონში, ისე მთლიანად მსოფლიოში, ნათქვამია განცხადებაში.